თუ ფიქრობ, რომ შეუძლებელია ინტერნეტში ტანკის ყიდვა, მონის გამოწერა, ან ისეთი რაღაცის გაკეთება, როგორიცაც ყველობის შეკვეთა, მაშინ შენ ინტერნეტზე ფაქტიურად არაფერი არ ცოდნია. და მოდი ამ ვიდეოში ვეცდები მოკლედ და გასაგებად მოგიყვე რაღაცები, რაც შენთვის იქნება ახალი. ჩვენ ყველანი ინტერნეტის მომხმარებლები ვართ, ინტერნეტს ყოველდღურად ვიყენებთ, მაგრამ ცოტამ თუ ვიცით, რომ ის ყველაფერი, რაზეც თომა გვაქვს და რაც შეგვიძლია ნახოთ ინტერნეტში, არის ინტერნეტის მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი, ეს არის დაახლოებით 4%. ამ 4%-ს level 0 დონის ინტერნეტს ეძახიან, იმიტომ რომ ეს არის ზედაპირზე და არის ყველაზე მარტივი და ყველასათვის ხელმისაწვდომი ინტერნეტი, ანუ შესაბამისად საიტები, მაგრამ 96% დანარჩენი არის დიფვები, ანუ ქვა ინტერნეტი და იმისთვის რომ იქ მოხვდე, არ არის მარტივი და ამ საიტებზე, რომელიც არის დიფვების საიტები, შესვლა შეუძლებელია ჩვეულებრივი ბრაუზერებით, ნებისმიერი საძიებო სისტემა, რომელიც არ უნდა გამოიყენოთ, ვერც ერთი ვერ იპოვის იმ საიტებს, რომლებიც არის დიფვებში, ან დარკნეტში. მაგრამ თუ გვექნება ლინკი კონკრეტული საიტის, რომელიც არის აი ბნელი ინტერნეტის ლინკი, ჩვენი ბრაუზერები სტანდარტულად ამას მაინც არ გახსნის. რაში მდგომარეობს განსხვავება ჩვენს ინტერნეტსა და ბნელ ინტერნეტს შორის? ანუ განსხვავება ძალიან ბევრია, რასაც ვიდეოს განმავლობაში თანდათან მივხვდებით, მაგრამ მაინც ყველაზე მთავარი და ძირითადი განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ ბნელ ინტერნეტში ანონიმურობა არის 100% დაცული და შეუძლებელია ვიღაცამ ვიღაცა გამოთვალოს. რაც ბუნებრივია ძალიან კარგია იმ გაგებით, რომ ადამიანს შეიძლება თავისუფლად გამოხატოს შენი აზრი ნებისმიერ რაღაცასთან დაკავშირებით და არ შეგეშინდეს იმის, რომ ხვალ ვიღაცა მოგაკითხავს და შენი დაწერილი რაღაც კომენტარის, პოსტის ან სტატიის გამო პასუხს გაგებინებს. თუმცა, რა თქმა უნდა, ამას აქვს უარყოფითი მხარეც და ესეთი ანონიმურობა ადამიანებს ყველაფერი ცუდისგან უბიძგებს და ვინც ცუდს აკეთებდა, ისინი ხო საერთოდ ამას ძალიან ბოროტად იყენებენ. მაგალითისთვის, მე პირადად მინახავს ფორუმი, რომელზეც კანიბალები განიხილავდნენ, თუ როგორ შეიძლება მოამზადო მეორე ადამიანი და კონკრეტული რეცეპტების გარდა თან ურთავდნენ ფოტო და ვიდეო მასალებსაც. მინახავს ფორუმი, სადაც ნეკროფილები წერდნენ იმის შესახებ, თუ სად არის უკეთესი, რომ ესე ვთქვათ, ცხედარი, გვამი ამოიღო, როგორ წაიღო ისე, რომ ვერ შეგამჩნიონ, რა პროცედურები უნდა ჩაუტარო იმისთვის, რომ დიდი ხანი არ გაიხწნას და როგორ უნდა მოიშორო, როცა უკვე აღარ დაგჭირდება. ანუ ყველანაირი ავადმყოფი თავს ნერვ ინტერნეტში გზნობ ძალიან კარგად, იმიტომ რომ არის ანონიმური, პოულობენ თავისნაირ ავადმყოფებს ერთად და ძალიან მშვიდად და წყნარად ნებისმიერ საშინელებაზე საუბრობენ და რა ვიცი, გამოცდილებასაც უზიარებენ. დარკნეტში არიან ადამიანები, რომლებიც ყიდიან ყველაფერს, ესე გაკეთება შეიძლება. მაგალითისთვის, ეს შეიძლება იყოს მოპარული საბანკო ბარათები, რომლებსაც აქვს საკრედიტო ლიმიტი, თუ მაგალითისთვის ბარათს აქვს $5000 ლიმიტი, ამ ბარათს ესენი ყიდიან $200, $300, ანუ ძალიან მომგებიანია. არიან ადამიანები, რომლებიც ვაჭრობენ სხვა ადამიანებით და ვაჭრობენ ორგანოებით. ბუნებრივია, ეს ყველაფერი შეიძლება დარკნეტში ვიღაცა მიყიდოს. შეიძლება იყიდოს ნებისმიერი ქვეყნის პასპორტი, მართვისმოწოდება, რომელიც იქნება ანუ ნამდვილი დოკუმენტი და რა თქმა უნდა, ესეთ რაღაცებზე არაფერს არ მომგ, როგორიც არის როშ შეუკვეთოს სიტყვაზე ჰაკერს, რომელიც დარკნეტში იღებს შეკვეთებს, ვიღაცის პროფილის გატეხვა ან უფრო სერიოზული რაღაც, მაგალითისთვის კონკრეტული ორგანიზაციის ან ბანკის მონაცემთა ბაზის გატეხვა. რა თქმა უნდა, ყველაფერს შესაბამისი ფასი აქვს, მაგრამ არის მოთხოვნაც არის და არის მყიდველიც, ყველაფერი დარკნეტზე იყიდება. დარკნეტში არსებობს უამრავი სერვისი ყიდვა-გაყიდვის გარდა. მაგალითისთვის მე კონკრეტულად მინახავს სერვისი, როცა ადამიანები გთავაზობენ გარკვეულ თანხის სანაცვლოდ იმას, რომ ონლაინ რეჟიმში გაყურებინონ იმაზე, თუ როგორ გაუკეთებენ კონკრეტულ ადამიანს იმას, რასაც თქვენ ეტყვით, ან მიწერთ რეალურ დროში და რეალურ რეჟიმში. გამომდინარე იქედან, რომ ამდენი საშინელება მოუყევი, შეიძლება შენ შეგიქმნას წარმოდგენა, რომ დარკნეტი არის მხოლოდ რაღაც ვებგვერდი, რომელიც არის შავი ბაზარივით, მაგრამ არ არის ეს ესე. ნუ დაგავიწყდებათ, რომ ინტერნეტი, თუ ინტერნეტი არის 100%, ის ინტერნეტი, რომელსაც ჩვენ ვიცნობ, ნებისმიერი საიტი, რომელზეც შეგვიძლია მაგალითად Chrome-ის ბრაუზერით შევიდეთ, Internet Explorer-ით ან Opera-ით ნებისმიერი მათგანით, არის მხოლოდ ამ ინტერნეტის 4%.
და დანარჩენი 96-დან დიპვები თავის დაკნეტიანად არ არის რაღაც შავი ბაზარი, მხოლოდ მანდ არის ყველაფერი, რაც ხდება ჩვეულებრივ ინტერნეტში, უბრალოდ არის კიდევ ბევრი რაღაცა, რაც ჩვეულებრივ ინტერნეტში უბრალოდ ვერ იქნება, იმიტომ რომ ამას კანონდამცავი ორგანოები არეგულირებენ. და დარკნეტში არის ბევრი კარგი რაღაცა სასარგებლოც, მაგალითისთვის შეგიძლიათ დარკნეტიდან გადმოიწეროთ ისეთი პროგრამები, ისეთი წიგნები, ისეთი ფილმები, რომელიც შეუძლებელია რომ ინტერნეტში მონახოთ. შეიძლება ახლა ვიღაცამ, ნიამიტმა ადამიანმა კომენტარებში დამიწეროს, რომ ინტერნეტში ისედაც ყველაფერს ვიპოვე, ყველაფასიან რამეს უფასოდ გადმოვწერ, მაგრამ საუბარი არ მაქვს ისეთ სულელურ რაღაცაზე, როგორიც არის წიგნი, რომელიც შეიძლება PDF ფორმატად აღიერთო და ვიღაცას გავოზიარო. საუბარი მაქვს სერიოზულ რაღაცებზე, მაგალითად პროგრამულ უზრუნველყოფებზე, რომელიც ღირს 100,000, 200,000 დოლარი, შეიძლება მილიონი დოლარი, ანუ ესეთი რაღაცები შეგიძლიათ გადმოიწეროთ დარკნეტიდან და ამას გარდა არის ძალიან ბევრი ექსკლუზიური ისეთი კონტენტი, რომელიც ინტერნეტში არსად არ იდება და ვერც იყიდით ფიზიკურად. თუ შენ ახლა აჟიტირდი და ფიქრობ, რომ დარკნეტიდან მაგალითად გამოიწერ მოპარულ iPhone-ს ძალიან იაფად და იქნები ბედნიერი, ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ სანამ ამას გააკეთებ, კარგად დაფიქრდი, იმიტომ რომ ესეთი პროდუქციის შეძენა არის დანაშაული, ეს პირველი. მეორე ის, რომ შეიძლება ადამიანი, რომელსგანაც შენ ამ ნიდს ან სერვის შეიძლება დაკნეტზე, აღმოჩნდეს კანონდამცავი ორგანოების წარმომადგენელი და შეიძლება პრობლემა შეიქმნა, თუ გამოაშკარავდი ამ ყიდვის პროცესში. და მესამე, არ არსებობს არანაირი გარანტია იმისა, რომ თქვენ მიიღებთ იმ პროდუქტს ან სერვისს, რაშიც უშუალოდ ფული გადაიხადეთ, და არ არსებობს არანაირი გარანტია იმისა, რომ ეს ფული შემდეგ უკან დაიბრუნოთ, თუ აღმოჩნდა, რომ მოგატყუეს. რა თქმა უნდა, გასაცნობად მაინც ღირს შესვლა იმისთვის, რომ ფული მიმოალო რა ხდება, მაგრამ თუ გადაწყვეტ დარკნეტში შესვლას, მინდა გაგავრცელო, რომ ზემოთ ხსენებულ ფორუმებზე და მსგავსი შინაარსის გვერდებზე არ შეხვიდე, იმიტომ რომ რასაც იქ ნახავ, შეიძლება ძალიან დაგამძიმოს და საერთოდაც შეცვალოს და ვეღარ იცხოვრო ისე, როგორც აქამდე ცხოვრობდი, ამიტომ მერჩევა აუცილებლად გაითვალეს წინე. და თუ გინდა გაიგო მეტი დარკნეტის შესახებ, უშუალოდ თუ როგორ შეიძლება შესვლა, რა გადახდის სისტემას იყენებენ, რა პრინციპებით მუშაობს დარკნეტი და მოგცე კონკრეტული ლინკები დარკნეტის საძიებო საიტების და რამდენიმე კონკრეტული ჩემი აზრით საინტერესო საიტისაც, ამისთვის აუცილებლად უნდა ავიყვანოთ ეს ვიდეო ერთი კვირის განმავლობაში 500 მოწონებაზე, რის შემდეგაც ეს გაგრძელება აუცილებლად იქნება და იმისთვის, რომ ეს გაგრძელება არ გამოტოვო და არ გამოტოვო დანარჩენი საინტერესო ვიდეოები ამ არხზე, ეხლავე აუცილებლად გამოიწერეთ, ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.